იგი შემოქმედი არის ზეგუთნის, რომელსაც თავი აქვს ხანმოკლე ცხოვრების მიუხედავად დღეს ძალუმი თვითმყოფადის სიტყვა ჩვენს ლიტერატურაში. ეს უმთავრესად პოეტებს ეხება. იგი ერთადერთი პროზაიკოსია, შეიძლება ითქვას, რომელმაც ესოდენ ახალგაზრდა ასაკში მოახერხა თავისი ფრიად ორიგინალური უჩვეულო ხატვრული სამყაროს წარმოჩენა. მიუხედავად იმისა, რომ მისი მემკვიდრეობა არ არის დიდი, თუმც ამჟამად ჩვენ ვიცით, რომ არსებობს არქივი, ალბათ გამოზეურდება კიდევ ახალი ნაწარმოებები, პროზაიკოსისთვის თითქოს რაოდენობრივად ეს არ არის დიდი მემკვიდრეობა, მაგრამ ამ ნაწარმოებებში გამოჩნდა მისი პოეტური, მხატვრული ინდივიდუალობის უჩვეულობა. იგი ქმნიდა და აქვეყნებდა თავის ნაწარმოებებს ისეთ ეპოქაში, როდესაც არნახული ნელეთი ბატონობდა, მე ვიტყოდი, ცენზურა, ტოტალიტარული სახელმწიფოსი, ლიტერატურული გემოვნება საკმაოდ დაბალ დონეზე იდგა იმჟამად, ტრაფარეტული არაფრის მტკმელი ნაწარმოებები ქვეყნდებოდა, არჩანდა პოეტური, არჩანდა მხატვრული ინდივიდუალობა, ახალი მხატვრული ინდივიდუალობა, განსაკუთრებით ახალგაზრდა პროზაიკოსთა შორის. გურამ ჩეულიშვილი გამოგრძელდა, როგორც მართლაც ახალი და ინდივიდუალური სამყაროს კონის შემოქმედი. და ყოველივე ამას განაპირობებდა მისი პიროვნების უჩვეულობა. მიუხედავად იმისა, რომ მას პოლიტიკასთან არასოდეს ჰქონია საერთო, თავისი ბუნების ინტერესის დისიდენტი იყო თავისი ყოველდღიური ცხოვრება. თავისი შემოქმედებითაც მე ვიტყვი. მისი შემოქმედება სივდება საბჭოთა ეგრეთ წოდებული საბჭოთა ლიტერატურის კლიშეებს და ამკვიდრებს ახალ თავისუფალ სტილს, თავისუფალ თემატიკას. იმჟამად მათ შორის მიუღებელს და თუ ვინმეს ჰგონია, რომ გურამ ჩეულიშვილის ნაწარმოებების დაბეჭდა ისე იოლი იყო, როგორც დღეს ძალიან ცდება, გურამს დიდი კონფლიქტები ჰქონდა სხვათა შორის რედაქტორებთან, მე არ მინდა დავასახელო, ზოგიერთი შეიძლება წენა მივაყენო, გულისტიული არ მინდა გამოვიწვიო, მაგრამ მას ჰქონდა ძალზე მძიმე კონფლიქტები რედაქტორებთან, დოგმატიკოს რედაქტორებთან, რომელიც საბჭოთა და სოციალისტური ლიტერატურის შაბლონებით და კლიშეებით აზროვნებდნენ და არ უკეთნებდნენ მას ნაწარმოებებს და ზოგჯერ პირდაპირ ფიზიკურ კონფლიქტებამდეც მიდიოდა საქმე. მაგრამ გურამი იყო გამტანი, გურამი იყო ვაჟკაცური ბუნების ადამიანი და გურამი საოცრად გავდა შუა საუკუნეთა ფათერაკის მაძიებელ რაინდებს. მისთვის არ არსებობდა საინტერესო ცხოვრება ფათერაკების გარეშე. იგი იყო ალპინისტი. ალპინიზმამდე სწორედ ამ ფათერაკების ძიება მიიყვანა. იგი იყო სპორტსმენი, საოცარი სცენოსანი, მოჩხუბარი. აი ეს შესანიშნავი ნოველა „ალავერდობა“, რომელიც გურამის შემოქმედების გვირგვინად დარჩება ალბათ, რომელშიც საოცარი ღრმა ფსიქოლოგიზმია. საერთოდ ფსიქოლოგიზმი არის მისი ერთ-ერთი უმთავრესი თვისება მისი პროზისა. აი ეს „ალავერდობა“ სწორედ გურამის ცხოვრებას ასახავს საოცრად საინტერესო. „ალავერდობაზე“ და ასეთ შეკრებებზე გურამი დადიოდა და დაკვირვებოდა ხალხის ცხოვრებას, გაეცნო ხალხი და შესულიყო პირდაპირ კონტაქტში ხალხთან და ზოგჯერ იქ ჩხუბი ცხდებოდა, ზოგჯერ მუშტიკრივი ცხდებოდა, ზოგჯერ ცხენებზე ამხედრებული იყო გურამი ასეთ შემთხვევაში, ცხენზე ამხედრებული და „ალავერდობა“ ასახავს სწორედ მის თავგადასავლებს, თუ შეიძლება ითქვას. გურამისთვის არ არსებობდა ცხოვრება, ყოველდღიური ცხოვრება თავგადასავლის გარეშე. ეს იყო თავგადასავლის მაძიებელი გარეშე. შემოქმედი მე სწორედ არ წარმოვიდგენი. ეს იყო ბოჰემური ცხოვრების გარეშე. სწორედ აი ეს მეოცე საუკუნის დასაწყისის დასავლეთის დიდი ბოჰემის მოყვარული პოეტები და პროზაიკოსები საოცრად გვანან გურამს თავისი ცხოვრების უჩვეულო ესით და მე ვიტყოდი, რომ
სწორედ ეს სამშრავნებს შემოქმედის თავისუფალს სულს. ზოგიერთს გონია, რომ ეს იყო ვთქვათ ორიგინალობის წურვილი, ეს იყო ძიება რაღაც უჩვეულო სახელის, არა, ეს იყო თვით მის ბუნებაში. ყოველნაირად ცდილობდა იგი, რომ ყოველდღიურობას შაბნულობ დაფარებულ ყოველდღიურობას დაპირისპირებდა, ნეშჩანულ კეთილდღეობას დაპირისპირებდა. და იმ ეს ცხოვრებისას, რომლებიც მოგვახვია ჩვენ ამ ჩვენთვის რიცხვის წყობა, რიცხვის წყობილება, და ყოველდღიურად გამოეფხიზდებინა ეს ყოველდღიური რუტინის ჭაობში ჩაძირული ხალხი. თავისი უცნაური ექსცესებით, თავისი უჩვეულო მოქმედებით და ბევრი მას უცნაურსაც უწოდებდა, რასაც უველია, ვინაიდან მეშჩანების კლასაზეც გაზეთები, რომელთა უცნაურია, галактиносат узнал укодебен როგორც მოიხსენებათ ერგანელსაც მაგრამ მათი ცხოვრების ასეთი წესი მომდინარეობდა მათი სოფლობებიდან მათი ბუნებიდან და მათი შემოქმედების ბუნებიდან მომდინარეობისა აი ესეთი უცნაური საოცარი პიროვნება იყო და მე ვიტყოდი ის რომ მოსწრებოდა ჩვენს ქვეყანაში აი ამ დიდ გამოღვიძებას ეროვნული მოძრაობის ამ გამოღვიძებას ის იქნებოდა ჩვენი მოძრაობის ავანგარდში და სხვა შორის ეს არ ერთ მიდგომს მე მისი ოჯახის წევრებისთვის თავისი ბუნებით ეს იყო მებრძოლი მიუხედავად იმისა რომ პოლიტიკაში ის გარემოება არ ერეოდა პირადად ჩვენ ვიყავით ძალზე ახლო მეგობრები მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით აი ჩვენი ეროვნული მოძრაობის თვალსაზრისით ამით არ იყო განპირობებული ჩვენი მეგობრობა. მას უყვარდა ძალზე ცხენოსნობა. ჩვენს ოჯახთან აკავშირებდა ეს, ხშირად მოდიოდა, მამაჩემს ესაუბრებოდა ამ ცხენოსნობის პრობლემებზე, როგორც ამ ცხენოსნობის ექსპერტს. და ჰქონდა საფაშორის განზრახვა, რომ ყოლოდა საკუთარი ცხენები, ამ ისაპირებდა თუშეთიდან ჩამოყვანას, მაგრამ აღარ დასწავლა სწორედ აი იმ ზაფხულს ჩვენი ეკატისონების გაბრაში. წინადრით, მისი დაღუპვის წინადრით საერთაშორის შეხვით ერთმანეთს და იმ დღესაც შემოვულია ჩემთან, ამას მივწერ ჩემს მოგონებაში, იმ დღესაც შემოვულია და არ ვიცი, დამოხდებოდა მე რომ მას სახლში დავხვდი, ვინაიდან ძალზე ტრაგიული იყო მისი ასასრული და მართლაც დიდი უბედურება იყო ჩვენთვის, ჩვენი მწერლობისთვის მისი ნაადრევი სიკვდილი. შემოქმედებაზე იმას მოგახსენებთ კიდევ რომ ის თავისუფალი სული რომლის განხორციელებაც იყო დურამი გამოვლინდა მის საოცარ პროზაში. მისი გმირი, ბურამის გმირი არის ყოველად განსხვავებული სხვა ფაქტორებთან შემოქმედებით სამყაროებისგან და მასში ვლინდება საოცრად, ორამ შეუშიში ვლინდება ის, რასაც გოეტე უწოდებდა დემონურ საწყისს. გოეტე პლატონისა და სოკრატეს ფილოსოფიაზე დაყრდნობით ამტკიცებდა, რომ შემოქმედებაში მთავარია დემონიური კავშირი, დემონიური საწყისი. და იქ, სადაც ეს დემონიური საწყისი არ არის, გოეტეს აზრით, არ შეიძლება ყოფილიყო ნამდვილი შემოქმედება. სხვადასხვა სამას კალაქიონის შეიძლება მეორებდა, ურამი იყო ვინც მის პიროვნებას იცნობდა, ვისაც მას ჰქონდა მასთან ურთიერთობა, ეს იყო დემონიური საოცარი გაგებით, დემონიურისა კარგი გაგებით, კეთილი გაგებით, შემოქმედი გაგებით. აი სწორედ ეს დემონიური კავშირი, სწორედ ეს დემონიური შემოქმედების საწყისი ვლინდებოდა მასში და ეს ვერ ეტეოდა ვერავითარ ადამიანურ ჩარჩოებში, ვერავითარ საზოგადოებრივ კლიშეებში და ეს იყო რაღაც საოცარი მოქმედი ვულკან თავისი პიროვნებით, თავისი ცხოვრებით. ზოგიერთ საგულებს ქაოტიურ შტაბილიზებასაც სწორებდა და მაგალით მოხდა კიდევაც ხელმძღვანელობას, მაგრამ ის ვისაც ესმოდა გურამის პიროვნება, ვისაც ესმოდა მისი შემოქმედება, ყოველთვის თანაუხსნობდა მას. მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენი საზოგადოება დაინტერესებულია ამ პიროვნებით, დაინტერესებულია მისი შემოქმედებით და ალბათ კიდევ მეტი უნდა დაიწეროს, მეტი ანალიზი სჭირდება, მეტი მხატვრული ანალიზი სჭირდება, ის უჩვეულო და საინტერესო შემოქმედებითაც.